სოფლიო ვირუსიდან გამომდინარე ჩემი მეუღლე რაც ორი თვეა მუშაობს კორონავირუსის რეანიმაციაში. დგას წინა ხაზზე. ნამდვილად საგმირო საქმეს აკეთებენ ის ექიმები და ექთანები. პირველად ძალიან ძნელი იყო განშორება. ძალიან ძნელი იყო. დიდი ხდება, რომ დედა მუშაობს ისეთ პროფესიაზე, რომელიც რომ ნამდვილად საამაყოა და ეამაყება, რომ ისეთი დედა ყავს. პატარას უჭირს, ყოველთვის ეძებს. ყველა კარის დაკაკუნებაზე სიხარულით გარბის, რომ დედა მოვიდაო, მაგრამ მერე შემდეგ რომ ნახულობ სხვა მოდის, გოლიც წყდება. მაიც სიცარიელია სახში, როდესაც რომ შვილებს დედა არ უდგათ გვერდზე. მე ყველანაირად ვცდილობ, ვაგზნობინო, რომ დედა სახშია. ვერცი ვუდგავარ დედასაც, ჩემ ცხოვრებას, რომელიც რომ დღესდღეობით საგმირო საქმეს აკეთებს და იბძვის წინა ხაზზე. და ასევე გვერდში ვუდგავარ შვილებსაც, რომ არ იგრძნონ, რომ დედა მათ გვერდზე არ იმყოფება. როგორ აქვს სიხარულე? როგორ დაისვენე? ხვა ჯამთელად ხო ხარ? როდის გვიბრუნდები ოჯახში? კი, მე კარგად ვარ, თქვენ როგორ ხართ? ჩვენ ვართ, ჩვენ გარეშე ძალიანია სახლი, მაგრამ უძლებთ. გაგვაქვს. ფარბიდე, მამას ხო უჯერებ დედა? მე მალე დავბრუნდები თქვენთან, მიყვარხარდე? ჩვენც გვიყვარხართ. ჩვენც გვიყვარხართ, ნახვამდის. დილად როცა ვდგებით, ყველა ვაკეთებთ საქმეს. ვიცით რომ დედა სახლში არ გყავს და უნდა მოვაწესრიგოთ ოთახები, ლოგინები, საჭმელი. ასევე მეხმარება ჩემი დიდი ქალიშვილი და პატარაც შეძლებს და გვარად, რომ თქვათ, დადის ხელში ცოცხით და გვეხმარება. ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, მე 2 წლის წინ გავიკეთე ოპერაცია და ნახე იქ, რომ ექთანი როგორ შრომობდა. დღე და ღამე გვერდში გვედგა და ყველა 5 წუთში ექთანი შემოდიოდა და ყველანაირი საქმეს აკეთებდა. კორონავირუსი რაც რომ შემოვიდა მთელ სოფლიოში და საქართველოში, იმის მერე გამოჩნდა ექთნის ფასი. იქამდე ექთანის საქმე არსად არ ჩანდა. კორონა პანდემიამდე ცოტა ნაკლები ჰქონდნენ ხელფასები. ყოველთვის უნდა უყვარდეს მათი საქმე და მე მჯერა რომ უყვარს, იმიტომ რომ დილიდან მე როცა დავრეკავ, ყოველთვის პაციენტის გვერდზეა და პაციენტს უვლის. და მე მეამაყება, რომ ასეთი ცოლის ქმარი ვარ. მე ვისურვებდი, რომ მეტ პერსონალს ჰქონდეს ადგილზე სასადილო, უპასადილო და კარგი დაზღვევა. რაც შეიძლება ონლაინსა გაკვეთილო პროცესს, დედრობით კარგად უმკლავდება თემი დიდი ქალიშვილი, იცის მისი დრო, მისი გაკვეთილები როდის არის და მუშაობს. ჩვეულებრივად არის ხოლმე ტარდება კრება, ონლაინ კრებები. ნახულობთ ნიშნებსაც, დედრობით კარგად უმკლავდება. ჩემ მეუღლეს ვეტყოდი, რომ ქონდეს გამძლეობა, მალე დაემარცხებიოთ ეს ოხილავი მტერი. ჩვენ შენ გვერდზე ვართ, შვილები კარგად არიან, ყველა წუთში პატარა გეძებს, კითხულობს და დადგება იმედია ის დღეს, რომელიც რომ შემოაღებს სახლის კარებს და გაახარებს ჩვენ შვილებს და იქნები მათ გვერდზე. დიდი მადლობა, რომ აკეთებს საგმირო საქმეს და გახარ ჩვენი სამშობლოს წინა ხაზზე. დღესდღეობით ხარ გმირი და რიგითი ჯარისკაცი.